თუ გქონია ისეთი შემთხვევა, რომ შე-სტოპ-ლოსს მიარტყა და ბაზარი შემდეგ წავიდა იმ მიმართულებით, რომლისკენაც ტრეიდი გქონდა აღებული, მაშინ ეს ვიდეო ზუსტად შემცა, იმიტომ რომ აქ განვიხილავთ ამ ყველაფრის მიზეზებს, liquidity რა დროს ხდება, equal high, equal low და ყველაფერს განვიხილავთ და თან იქნება ისეთი გაკვეთილი, რომ გეტყვით თუ საიდან და რა სიტუაციიდან არის უკვე ის შემთხვევა, რომ აღარ უნდა ველოდოთ liquidity-ს და ბაზარი უკვე წავა იმ მიმართულებით, საიდანაც ჩვენ ველოდებოდეთ. მაგალითად, აი აქ gold-ზე დღეს ძალიან ბევრი გქონდა ისეთი სიტუაცია, სადაც შეიძლება აღმავალი ტრენდში გასვლა. მაგალითად, აი აქ აღმავალი სანთლებით დაიწყო და ჩვენი სტრატეგიის მიხედვით აქედან უნდა აგვივაკიდეს ტრეიდი, მაგრამ რო აგვიხო წავაგებთ, ხო? და რატომ არ არის ჩვენი სტრატეგიის მიხედვით ეს აქ ტრეიდი ასაღები. ეხლა ნახე რა ხდება. აქ როგორც კი ზევი წავიდა, ეს манипуляცია იმისთვის იყო, რომ სტრუქტურა შეიცვალა, დაენახებინა ზუსტი ტრეიდერებისთვის, რომ ბაზარი ახლა მაღლა მიდის და მოდი შედით ტრეიდებში და გაკეთეთ მოგება. მარტივად რო ვთქვათ. წამოვიდა ფასი და დაალიკვიდეითა, აქ ვითომ მათთვის შეავსვა ეს დიმენდი, აქაც რაღაცა პატარა აღმოსვლა გააკეთა, ვიღაცას გახსნა ტრეიდს და წამოვიდა და აქაც დაასტოპებდა. ვიღაცა იტყოდა, რომ აქ არის liquidity swap-ი გაუკეთა ამ დიმენდს და აი ამ დადასტურების მერე გახსნა ტრეიდს და ისიც წავიდო და წაგებაში ვიღაც აქ გახსნიდა liquidity-ს გამო და იყო კიდეც ძლიერი დადასტურება, მაგრამ რა თქმა უნდა გავიხსნა ამ ყველაფერს განვიხილავთ და დასტოპდებოდა. მოკლედ, აი რამდენჯერ ქონდა ესეთი სიტუაცია, სადაც დაალიკვიდეითა და ავიდა ფასი მაღლა. და როგორ გავიგოთ რეალურად სად თავდება ეს liquidity და საიდან უნდა გავხსნათ ტრეიდი. შეიძლება ისეთი სიტუაციაც იყოს, რომ აი აქედან წავიდეს სიტყვაზე მაღლა, მაგრამ შენ ნებისმიერ შემთხვევაში შენი გეგმა უნდა დაიცვა და აქედან ტრეიდი არ უნდა გახსნა. უნდა გახსნა ტრეიდი. მოდი ახლა გავიხილოთ უფრო ლევიტად. მაგალითად, როცა ფასი წავიდა ზემით და სტრუქტურა შეცვალა, ამის შემდეგ ქონდა ჩამოსვლა და აი აქ რაღაც დიმენდი შეავსო კონკრეტული და შემდეგ ისევ შეცვალა სტრუქტურა. ჩვენ ახლა Fibonacci გვინდა გავავლოთ აი ამ low-დან, საიდანაც break of character-ი ქონდა, ხო? Change of character. საიდანაც ქონდა სტრუქტურის შეცვლა, აი ამისი. აქედან უნდა ავიღოთ და არა აქედან, რატომ? იმიტომ რომ აქედან უკვე აი ეს სტრუქტურა შეცვალა, აზიის high iOS ტყაზე წამოვიდა და ყველაზე დაბალი low იყო ეს. ჩვენ ახლა აქ რა გვინდა? აქ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის discount premium ზონა, ეს არის discount ზონა. ჩვენ გვინდა ტრეიდი გავხსნათ discount-იდან და არასდროს premium-დან. პრემიუმში ხსნით მხოლოდ დაღმავალ ტრენდს, დისკაუნტში აღმავალს, მაგრამ დაღმავალ ტრენდიდან სხვანაირად იზომება ეს ყველაფერი, ამასაც მე სხვა კუთილებს შევანახილოთ, მაგრამ რახან ახლა აღმავალს განვიხილოთ, ნებისმიერ შემთხვევაში 50%-ს გონოთ არის დისკაუნტი, ზევით პრემიუმი. დისკაუნტში უნდა ჩამოვიდეს და 50%-იან მოჩვენებას ჩამოსდეს. აი აქედან უკვე შეგვიძლია ტრეიდის აღება, მაგრამ ისიც დაბალი რისკით და ისიც 5 წუთიანზე რაიმე დიმენდით. მაგალითად აქ გვაქვს დიმენდი და 1 წუთიანზე თუ გვექნება დადასტურება, აქედან შეგვიძლია ტრეიდის გახსნა და 1, 3 და 5-თან თუ იქნება დადასტურება, მაგრამ ყველაზე კარგი ვარიანტი არის 71-79-ის შევსება. შეიძლება 71 და 79-საც გაცდეს და დიმენდიდან წავიდეს ზემოთ. არ არის გამორიცხული, მაგრამ სანამ 50%-ს არ ჩამოწდება, მანამდე არ უნდა ავიღოთ ტრეიდი. მაშინ კითხვა იქნება, რომ თუ 50 ჩამოწდა და აქედან გავხსნით ტრეიდი და აქ დაგვალიკვიდეითა და აქედან წავიდა, მაშინ ეგ როგორ? ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ იმას, რომ თუ 1 წუთიანზე გავხსნით ტრეიდი, მაშინ манипуляციის სახით მარკეტი ცოტათი მაღლა ავა იმისთვის, რომ კიდევ შეიყვანოს ტრეიდში სხვა ხალხიც
და შემდეგ წამოვაქვევით, მაგრამ ჩვენ ამ მომენტში როცა ზევითაა ფასი, ჩვენ stop loss ჩამოვიტანთ break evens და დავიცვათ წაგებას. საიდანაც არ უნდა იყოს 50-დან 71-79%-იანი მაჩვენებლიდან თუ აი აქედან. საიდანაც არ უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში პატარა აღმასვლის შემდეგ სტოპი ჩამოვაქვთ break evens-ზე, რაც არ უნდა იყოს. სულ break evens-ზე დაგვასტოპოს. წაგებას ნამდვილად ჯობია. და სწორედ ეგ არის მაგის მოამც, რომ აქედან გახსნი და არაფერი არ იქნება პირდაპირ დაგასტოპებს და აქედან ან 50-დან, ან 71-დან, ან დიმენდიდან აუცილებლად წავა ზევით. და ეხლა ხო არის წინასწარ ვიტყოდებ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ გახსნი დადასტურებებით 5 წუთიანი დიმენდით, როგორც ვთქვი და კიდევ სხვა მრავალი ნიშანით, რომელიც ჩვენ სტრატეგიაში არის და ამ ყველაფერს განხილვა და ხურულ არხზეც არის, ნებისმიერ შემთხვევაში მიხვდები, როდის უნდა გახსნა ტრეიდი 50-ის ჩამოსვლის შემდეგ მხოლოდ. აი ეს იყო პრემიუმ და დისკაუნტის და ლიკვიდიტის ვიდეო, ძალიან მარტივი რაღაც. მოკლედ შემდეგ ვიდეომდე.